კი? ლამაზი ქვეყანა გვაქვს. თბილი, მზიანი და მთაგორიანი ქვეყანა. დამთებში ზამთარიც ლამაზი იცის. თეთრად რომ ფარავს გარემოს, სახლებს და ტყეებს. ამ პატარა ქვეყანაში ზამთრის 4 კურორტი გვაქვს. 4. და მათ შორის თოვლი თხილამურით პირველად ბაკურიანში გაიგვალა. თითქმის 100 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც გიორგი ნიკოლაძე მეგობრებთან ერთად პირველად ისრიალა ბაკურიანის ფერდობებზე. და ვინ იცის, იქნებ გრძნობდა კიდეც, რომ ადრე თუ გვიან მის კვალს სხვებიც გაყვებოდნენ. არც შენც და რა. მას შემდეგ ბაკურიანი შეიცვალა, გაიზარდა და გარდაიქმნა. გაჩნდა ზოლებად გადაჭიმული საბაგიროები და ინფრასტრუქტურა. არ შეცვლილან მხოლოდ თოვლიანი მთები. და სწორედ ამ მთებმა უმასპინძლეს წელს მსოფლიო თასის ეტაპებს. არ მოყვები რამდენჯერ დაგვიღამებია მზადების პროცესში. არც იმას, თუ რამდენმა ადამიანმა გასწია შრომა ჩემპიონატის ჩასატარებლად. არა, რადგან აქ მთავარი სულ სხვა რამ არის. ჩვენც, ისევე როგორც ალბათ 100 წლის წინ გიორგი ნიკოლაძე, ვგრძნობთ, რომ ასეთი დღეები აუცილებლად დატოვებს წაუშლელ კვალს ისტორიაში, რომელსაც მომავალი თაობა თელი გულით გაყვება. და ვინ იცის, იქნებ სულ მალე ქართულ სპორტსმენებსაც უგულ შემატკივროთ მსგავს შეჯიბრებზე. ისე, რომ მათი სახელი არა მხოლოდ ბაკურიანის, არამედ მთელი მსოფლიოს მთებმაც გაიგოს.